ბიჭებო, დედებზე ნუ შეიგინებით. არც გოგონებმა და არც ბიჭებმა, ეს საშინელი სენია, რომ საკუთარ დედაზე გინება. აი, არ მესმის, არ ჯდება ვერანაირ ჩარჩოში, ვერანაირ ზნეობაში, ვერაფერში ვერ ჯდება, აი რაღაც საზიზღრობა ეს, საშინელი გამოთქმა. და მერე კიდევ ყველაზე ცუდი რა არის, იცით? აი როგორ ხმარობენ, იცი? ყოველ წინადადებას აყოლებენ. მე ჩემმა ბიჭებმა, მის შვილებმა მithქრეს, დედა ვიღაცა გაგლახავს ქუჩაში. რატომ? რომ შეიგინებს ბიჭი და არ მომწონს. შევხედავ, ამინ გითხრა, ვეუბნები. და გაოცებულები მიყურებენ და რის? მე უი ბოდიში, იცი, რო გააცნობიერა რომ ეს ასე ჩემზე იმოქმედა და რაღაცა და რო ვაფიცებ დედაზე, საკუთარ დედებზე გაფიცებ და არ შეიგინებ. რატომ ხდება ეს? ვეცდები. საიდან მოვიდა ეს შოთა რუსთაველის ქვეყანაში? არ ვიცი. მე-20 საუკუნის დასაწყისისთვის გინება თითქმის არ ქონდა და საკუთარ დედაზე კი არა, სხვის დედაზე შეგინებას ე ბიჭო, თუ ვაჟკაცი ხარ, იცი ეს რისი ბრალია, მაპატიეთ ბიჭებო, მაგრამ დადედლების მაჩვენებელია. აბსოლუტურად გეთანხმები. სხვას რომ გაბრაზდები და ვერ შეაგინებ, იმიტომ რომ გეშინია პასუხი არ დაგიბრუნოს და საკუთარ დედაზე იგინებ, მაგარი ხარ, კი არა, ბოდიშს ვიხდი და ყველაზე ნაძირალა ადამიანი ხარ.